საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელთან შეხვედრა ამ დრომდე მიმდინარეობს. საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა სხვათა შორის, სავარაუდოდ ბევრია საკითხი, რომელსაც ისინი განიხილავენ სალომე ზურაბიშვილთან და შესაბამისად მას ამ შეხვედრის დასრულებას ველოდებით ჩვენ და არა მხოლოდ ჩვენ, არამედ ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომელთა შეხვედრაც სულ მალე უნდა დაიწყოს სალომე ზურაბიშვილთან. ეს ასევე იმ შეხვედრათა ციკლის ნაწილია, რომელსაც მართავს სალომე ზურაბიშვილი მიუნხენში გამგზავრებამდე. დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამ შეხვედრის დასრულებამდე საუბრობენ სალომე ზურაბიშვილის როლზე, ამბობენ, რომ ის ფაქტობრივად ერთადერთი პოლიტიკური ფიგურაა, რომელსაც საზღვარგარეთ დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობის პროცესში შეუძლია ყველა სფეროს წარმომადგენლის სათქმელი გაახმოვანოს და ასე მოხდება მიუნხენის საერთაშორისო კონფერენციაზე. მესამე სექტორში ფიქრობენ, რომ ახლა მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს საქართველოს მიმართ დასავლელი პარტნიორების მხრიდან. ასეთივე ყურადღება იყო მაგალითად 2024 წლის დეკემბრის თვეში, ვიდრე მოხდებოდა ინაუგურაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამ პერიოდში შეიძლება ითქვას, რომ მინელდა პროცესები და ახლა მესამე სექტორი მიიჩნევს, რომ სალომე ზურაბიშვილმა უნდა მოახერხოს და ქვეყანაში არსებული ვითარების კარგად დანახებით დასავლელი პარტნიორებისთვის კიდევ უფრო მეტად ყურადსაღები უნდა გახადოს საქართველოში მიმდინარე მოვლენები, იმისთვის რომ გაიზარდოს მათი მხარდაჭერა ქართველი ხალხის მიმართ და გაიზარდოს წნეხი ქართული ოცნების წინააღმდეგ. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი როლი, რომელიც დღეს საქართველოს მეხუთე პრეზიდენტს აკისრია, არის ის ნდობის მანდატი, რომელიც ამ მომენტისთვის მას აქვს როგორც პოლიტიკური ძალებისგან, ასევე საზოგადოებისგან. ჩვენ გვჭირდება ზუსტად ისეთივე აქტიურობა საერთაშორისო ასპარეზზე, როგორც ეს იყო გასული 2024 წლის ბოლო თვეების განმავლობაში. ინაუგურაციის მოლოდინში მყოფ მსოფლიოში ამერიკის პრეზიდენტის ინაუგურაციის მოლოდინში მყოფ მსოფლიოში და იმის შემდგომ პერიოდში გასაგებია, რომ ძალიან დიდი თემები, ახალი თემები გააჩინა ახალმა ადმინისტრაციამ და ეს არის პრიორიტეტი, თუმცა ჩვენი ყველა მცდელობა მიმართული უნდა იყოს იმისკენ, რომ საქართველოს ამოვწიოთ როგორმე ამ სიაში ზევით, რომელიც ერთმნიშვნელოვნად სახეზია ქვეყანაში, პოლიტიკური კრიზისი, თანდათან დაეწია კონსტიტუციური კრიზისი და თუ ამას დაეწევა საერთაშორისო საფინანსო წნეხი და ზეწოლა ქართულ ოცნებაზე, სანქციების გზით იქნება ეს თუ სხვადასხვა პროგრამების კიდევ დამატებით გაჩერებით, რა თქმა უნდა, ისინი ამ ზეწოლას ვერ გაუძლებენ. სალომე ზურაბიშვილის მთავარი გზავნილებიც ზუსტად ეს უნდა იყოს ახალი არჩევნების დანიშვნა და ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან მაქსიმალური მხარდაჭერისა და წნეხის გაზრდა. მიუნხენში არა მარტო ევროკავშირის წარმომადგენლები იქნებიან, არამედ ასევე შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის და ბუნებრივი არის ის სასანქციო პაკეტები, რომელიც უკვე არის დანიშნული და რომლებიც კიდევ უფრო გაღრმავდება. პოლიტიკური წნეხი, იზოლაცია, ყოველივე ეს კიდევ უფრო გაღრმავდება და საბოლოო ჯამში ამ ქმედებების ერთობლიობა შიდა წნეხთან ერთად, რომელსაც ჩვენ ხედავთ ყოველდღიურად რუსთაველზე, არის ზუსტად ის, რაც აიძულებს ქართულ ოცნებას დანიშნოს ახალი არჩევნები. საუბრობთ დღეს დარწმუნებული ვარ იმ მიმდინარე მოვლენებზე, რომელიც დღეს საქართველოში ხდება, იმ ყოველდღიურ პროტესტზე, ადამიანის უფლებების დარღვევაზე, უსამართლო სასამართლოზე და სავარაუდოდ ეს იქნება ის ძირითადი საკითხები, მოვისმენთ თავისთავად პრეზიდენტის კითხვებს, მის აზრს და ჩვენი მხრიდან რაც ინფორმაცია გვაქვს, იმას გაუზიარებთ. შეიძლება ითქვას, რომ ამ შეხვედრებს მთავარი შინაარსი მაინც აერთიანებს, რადგან სხვადასხვა შეხვედრის მონაწილე მედიასთან ამბობს, რომ მთავარი რაც სურთ მათ, რომ სალომე ზურაბიშვილმა პარტნიორებს უთხრას, არის ის, რომ ქართველი ხალხი არ შეწყვეტს ბრძოლას ევროპული მომავლისთვის, რომ მათ სჭირდებათ დასავლეთის მხარდაჭერა და რომ წნეხის გასაძლიერებლად მთავარია, რომ დასავლეთმა გამოიყენოს ყველა ბერკეტი, მათ შორის ფინანსური შეზღუდვები, პროგრამების შეზღუდვები თუ ფინანსური სანქციების პოლიტიკა გააგრძელოს იმისთვის, რომ ქართული ოცნება კიდევ უფრო მეტად მოექცეს დასავლური სამყაროსგან იზოლაციაში და შესაბამისად იძულებული გახდეს საბოლოოდ, რომ ქართველი ხალხის მთავარი მოთხოვნები დააკმაყოფილოს და სალომე ზურაბიშვილმა ამ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლის აღქმით და სურვილით უნდა გაახმოვანოს ქართველი ხალხის მთავარი სათქმელი, რომ ქვეყანაში უნდა გათავისუფლდეს ყველა
დაკავებული პოლიტიკური პატიმარი და ჩაინიშნოს ახალი არჩევნები და რომ ეს მოთხოვნები კიდევ უფრო ინტენსიურად უნდა ისმოდეს მათ შორის დასავლელი პარტნიორების მხრიდან ქართული ოცნების მისამართით. როგორც უკვე გითხარით, ახლა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ელოდებიან შეხვედრას სალომე ზურაბიშვილთან და ფაქტობრივად დასრულდება ეს შეხვედრები, რომელსაც ზურაბიშვილი მართავს მიუნხენში გამგზავრებამდე.